როგორც ამბობთ, მე თერმოინას არის ძევა და ერთაში გადაცემა. ვირის აქცენტი, ბორჯომის ნომერ პირველი და მეორე ჩამოსხმული ქარხნების თანამშრომლები გაიფიცნენ ისინი ხელფასის მომატებაზე სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ, როგორ მიმდინარეობს მოლაპარაკების პროცესი გაფიცულ ბუშებსა და კომპანიას შორის. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიაცანიძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი. დღეს არის გაფიცვის მეოთხე დღე. რა პროგრესი გაქვთ კომპანიასთან მოლაპარაკებებში და როგორია თქვენი გაფიცულთა პროკავშირის წარმომადგენლის შეფასება დღემდე მიმდინარე მოლაპარაკებების პროცესის შესახებ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოხარული ვარ, რომ დაინტერესდით ამ საკითხით და თქვენი გადამღები ჯგუფი და თქვენი კოლეგები პირველივე დღეს აქ არიან და გულწრფელად ძალიან დიდ მადლობას გიხდით გაშუქებისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, პირველი და მეორე ქარხანა სრულიად პარალიზებულია. არ მუშაობს არც ერთი ქარხანა. ამ ქარხნებში დასაქმებულია 550 ადამიანი. 550 ადამიანიდან 150 ადამიანია ტოპ მენეჯმენტი, ხოლო დანარჩენი 400 ადამიანი ჩვეულებრივ მუშად დასაქმებული. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ორ დასაქმებულზე, მუშაზე მოდის ერთი უფროსი. დაახლოებით შედარება რო გავაკეთოთ ესეთი. დასაქმებულები არ ითხოვენ უფლების საგნებს, ისინი ითხოვენ ღირსეული შრომის უფლებას, ისინი ითხოვენ ღირსეულ დანაზაურებას და უსაფრთხო შრომას. მე შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, რომ აქ თქვენ ნახავთ 460 ლარიან დასაქმებულს და ასევე ნახავთ 35 ლარიან მენეჯერს და ახლა დასაქმებულს თუ გითხავთ, აქ საშუალო ხელფასი არ შეიძლება გამოვიდეს 15000 ლარი. აქედან გამომდინარე ესე ანგარიშობენ და კიდევ ერთხელ აცხადებთ, რომ ეს ადამიანი ფუნქციონალურ საგნებს არ ეთხოვენ. მეოთხე დღეა დაფწვა მიმდინარეობს და მანამდე იყო სამედიაციო პროცესი კანონმდებლობის შესაბამისად. მე როგორც პროფესიული კავშირების თავმჯდომარე ვაწარმოე დასაქმებულებთან ერთად სამედიაციო პროცესი და ამ პროცესში ეს მიმდინარეობს კანონმდებლობის შესაბამისად. ამ პროცესში ვერ მოხდა შეთანხმება. სამწუხაროდ 21 დღის გასვლის შემდეგ ჩვენ კიდე მივეცით, რომ დამსაქმებულებს იმისათვის, რომ შემდგარ იყო გარკვეული სახის შეთანხმება, თუმცა ვერ შედგა ეს შეთანხმება, რის შედეგადაც უფრო მეტსაც გეტყვით, დაიწყო გარკვეული სახით პროფესიული ნიშნის დისკრიმინაცია ადმინისტრაციის ცალკეული პირების მიმართ ამ დრომდე. და ეხლაც დასაქმებულებს ურეკავდნენ, უბრალოდ რომ კადრებში გამოჩნდები თუ გაფიცვაზე გაახვალთ, თქვენზე დაიწყება დევნა, თქვენ დატოვებთ სამსახურს, ურეკავდნენ მათ, მათ ოჯახის წევრებს, რამაც შემდეგ გააღიზიანა ეს დასაქმებულები და ამან გააღიზიანა დასაქმებულები და დაიწყო გაფიცვა. გაფიცვა არის სრულ მასშტაბიანი და აი ამ გაფიცვის შედეგად წარმოიდგინეთ ახლა თქვენ დასაქმებულები ეთხოვენ ხელფასების მცირე დიდ გაზრდათ. ეს არის ზოგში ფაში 100 ლარი, 200 ლარი. გიორგი, კომპანიამ გაავრცელა რამოდენიმე განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ მოლაპარაკება შეუძლებელია, ციტირო, თქვენი დესტრუქციული და ორგანიზებული პროვოკაციული ქმედების გამო, რომელიც საფრთხის ქვეშ აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას. რა იქნება თქვენი პასუხი ამ შემთხვევაში კომპანიის ამ ბრალდებებზე? ვაცხადებ, რომ კომპანიის მსგავს განცხადებაზე არ შემიძლია სერიოზულად უპასუხო. იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ რა აქვს კომპანიის დღევანდელ ადმინისტრაციას ჩაფიქრებული, მათ უნდათ რომ პროკავშირები ამ პროცესს ჩამოაშორონ. აქ პრობლემა გიორგი დიასამიძეში არ არის, აქ ერთობასა და ორგანიზებაშია, რამაც შეძლო რომ ამ ადამიანებს დაეფიქსირებდა თავის პოზიცია იმ ზეგანკურ შრომასთან დაკავშირებით, დაკლებულ ხელფასებთან დაკავშირებით, შრომის პირობებთან დაკავშირებით. თუ და კომპანიამ ფიქრობს, რომ თუ გიორგი დიასამიძე და გიორგი დიასამიძე შევეშვათ, კომპანიები ამ პროცესებში არ იქნებიან დამსაქმებული შეძლებს დასაქმებულებთან მარტო დარჩენას, თუ ჩვენ ერთი ოჯახი ვართ, სტატუსი და მესამე პირი შეძლებს მარტო დარჩენას და ნუ ესე რომ ვთქვათ, მოუგვარებს დასაქმებულებს. დასაქმებულებს აქვს ერთი წლის წინ მსგავსი გამოცდილება, რაც სამწუხაროდ მათი გადმოცემით, ტყუილებით და ტყუილ დაპირებებით განხორციელა და რეალურად არა გააზრდა, არამედ შემთხვევაში დანაკლისიც კი აღენიშნებოდა თქვათ. აუცი ხა იქ საუბარია კიდე რომ ვაიძულებ თვითონ ქსების გადაკეტვას ხალხს, ვაიძულებ რაღაც გარკვეულ სახის კვლევებს. არ ვიცი ეს ერთმა ადამიანმა როგორ უნდა გააკეთოს, ეს გიორგი დიასამიძე იქნება თუ სხვავი მე. ესე იგი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ არა პროკავშირები, ეს ხალხი ბედნიერი იქნებოდა. ახლა დაახლოებით ეს ტრანსაქციის უბნება და ეს არის შეურაცხყოფა დასაქმებულებისთვის. ესე იგი რას ამბობს ამ დამსაქმებელი, რომ
ეს ადამიანები ვერ აცნობიერებენ ასაკეთებენ, ეს ამ ადამიანებმა არ იციან რაუნდად და პროკოფშების გარეშე ეს ადამიანები იყვნენ აქამდე ბედნიერები და რომ არა პროკოფშები, ამის შემდეგაც ბედნიერები იქნებოდნენ. ლოგიკას არის მოკლებული ეს ყველაფერი და საფუძვლებს რეალურად ძალიან წვავე უდგას გარკვეულ სახით პრობლემები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემები გადაწყდება მოლაპარაკებების გზით. ეს მოხდება, ხარ მოხდება თუ ზეგ მოხდება, დამსაქმებელი იძულებული შეიქნება, რომ მოლაპარაკებები აწარმოოს დასაქმებულებთან. და ეხლა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ერთი ის, რომ პროკოფშიულ ნიშნით დისკრიმინაცია ახორციელებს დამსაქმებელი და შემდეგ მეორე, როგორც პროკოფშიულის თავმჯდომარეს კანონმდებლობით მაქვს უფლებაც და ვალდებულება ამ შემთხვევაში, რომ გაწარმოონ დამსაქმებელთან მოლაპარაკებები ჩემი წევრების სახელით. და მე ურჩევდი დამსაქმებელს, IDS პორჩომის ადმინისტრაციას, რომ კარგად გაეცნონ კანონმდებლობას, კანონს პროფესიული კავშირების შესახებ, კონსტიტუციას და შრომის კოდექსს, სადაც ნათლად არის მითითებული, რომ პროკოფშიულის თავმჯდომარეს მოთხოვნის შემდეგ დამსაქმებელი ვალდებულია უზრუნველყოს მოლაპარაკებები და თუ ის ამას არ გააკეთებს, ეს არის კანონმდებლობის უფლებაში დარღვევა. შესაბამისად ეს პროგრამა გააცნობიერება. დიახ, გიორგი, ამ და სხვა კითხვებით ჩვენ IDS პროგრამასაც დავაკავშირეთ, მართ ვერ შეძლეს ჩვენთან გადაცემაში ჩართო, თუმცა ჩვენს კითხვებს ისინი პასუხს გადაცემენ და შემდეგ მაყურებელს და ჩვენს კითხვებს შეიძლება რომ ამ კითხვებზე პასუხი წაიკითხოს ჩვენს სტატიაზე, რომელსაც მე დღეს გამოვაქვეყნებთ. დაგისვათ შემდეგ შეკითხვას, მოლაპარაკების პროცესში არა მარტო თქვენ, არამედ სხვა თქვათ პირებიც იყვნენ ჩართული, მათ შორის იყო მაჟორიტარი დეპუტატი ანტონ ბოლაშვილი. მაინტერესებს რომ თქვენ მისი ჩართვა ამ პროცესში და შედეგი გამოიყო ამ ყველაფერმა და თუ თქვენი მხრის და კომპანიის პოზიციების დაახლოება ამ სხვადასხვა მედიაციების გზით, რომელიც სხვადასხვა ცდელობები იყო ამ დღეების განმავლობაში. სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის ეს შეუძლებელია და ვერ მოხერხდა ისევ დამსაქმებლის იმ პოზიციიდან გამომდინარე, რომ პროკოფშიულის გარეშე სხვას ურთიერთობა, რაც კიდევ ერთხელ გეუბნებით გამომდინარე ქართული კანონმდებლობის ან საერთაშორისო კანონმდებლობის უფეში დარღვევა და ამ ეტაპისთვის ვერც ანტონ ობოლაძემ და ვერც სხვა ადამიანებმა ვერ მოახერხეს ის, რომ დაერწმუნებინათ დამსაქმებელი, რომ დამსაქმებელი ჩადის ასე რომ ვთქვათ უკანონობას, მიუხედავად იმისა, რომ მას ფული აქვს, გავლენები აქვს, ძალაუფლება აქვს, ესე რაც თუნდაც ვერ დაარწმუნეს, რომ ეს იყო უკანონობა და მნიშვნელოვანია დასაქმებულთა წარმომადგენელთან ერთად ამ პროცესებში ჩართულობა. მე რამოდენიმეჯერ შევთავაზე დასაქმებულებს, რომ მე გავეცლებოდი პროცესებს იმისთვის, თუ მათი ინტერესი იყო, რომ შეხვედრა ეს შეთანხმება შემდგარ იყო და ჩემი ინტერესი არის რეალურად შეთანხმება შედგეს, არავის არ სიამოვნებს, თუმცა გარეთ აფიცოზე იყო და არც ერთი თითოეული დასაქმებული. თუმცა დასაქმებულება განვიცხადეს, რომ რადგან ჩვენ ერთად დავიწყეთ ეს პროცესები, ჩვენი პროცესებიდან გასვლა ეს ჩვენთვის იქნება ღალატი და მე ამ ხალხს ამბულად არ უღალატებ, რა უნდა არაფერი არ არის ისეთი, რაც მაგის მაგნამიც გადამადგენებს, შესაბამისად მე პროცესებიდან არ გავალ და გავაკეთებ იმას, რასაც ჩემი წევრები დაგიკეთებენ და ჩემი წევრები არიან ჩემთვის ის ადამიანები, ვის გამოც მე ვალდებული ვარ ვიმოქმედო და ვიმოქმედო ისე როგორც ისინი დამეკვეთავენ, შესაბამისად მოქმედებ ისე როგორც ისინი დამეკვეთავენ. გიორგი, გუშინაც აიდეს ბორჯომა განაცხადა, რომ ისინი აპირებენ და მზადყოფნა აქვთ, ასე ვთქვათ, დაუკმაყოფილებელ მუშებს ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებიც მათ აქვთ და უფრო მეტიც, როგორც ამ განცხადებაში განცხადებაში კითხულობთ. აი, კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, თქვათ, რა შეთავაზება იყო IDS ბორჯომის მხრიდან მუშების მოთხოვნების დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით და რა არის ის კონკრეტული მოთხოვნები, რაც დღეს მუშებს აქვთ კომპანიასთან მიმართებაში. რა სიტყვაა დღეს დასაქმებულები? კომპანია აცხადებს, რომ ის დაუკმაყოფილებს დასაქმებულებს ამ მოთხოვნებს, თუმცა ეს მხოლოდ განცხადების დონეზე, დეტალები არავინ არის. და თან აცხადებს, რომ იმაზე მეც დაუკმაყოფილებს, ვიდრე მათ მოთხოვნები ჰქონდათ. კი ბატონო, ან ახლოს ეს მოთხოვნები გააცხადოს დასაქმებულებს, თუმცა საქმე იმაშია, რომ იმაზე მეტიც რომ შეესთავაზონ ამ ადამიანებს ნდობა არ აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობენ, რომ დღეს თუ რაღაცა შეესთავაზებენ გარკვეულ სახის ბენეფიტს, თუ პროფესიულ კავშირებში ამ პროცესებს ჩამოშორდება, ხო, ერთ-ერთი აღმოჩნდებიან დამსაქმებელთან. დამსაქმებელი კვლავ წაართმევს, როგორც ერთი წლის წინ გააკეთა იმ ბენეფიტებს, რასაც მიიღებენ. და აი ახლა რომ დავუფიქრდეთ ერთ რაღაცას,
დამსაქმებელს ადამიანები ფიქრობენ რომ დამსაქმებელს გადაწყვეტილი აქვს მათი დასჭა მაშინ როგორ უნდა ახსნათ ეს ყველაფერი როდესაც 4 დღეა გაქცევა მიმდინარეობს პარალიზებულია ბორჯომის პირველი და მეორე ჩამოსხმული ქარხანა და ამ 4 დღეში ჯარიმები სანქციები და დაქცეული წყლით რასაც აქცევენ ხო ბორჯომის წყალს იქნება ზარალი მიიღეს რომ არა თუ ხელფასებს მომატებენ არამედ ეკრებოდა შესაძლებლობა ეს თანხები და დასაქმებულებისთვის მიემართათ არა 1 წლით ან 2 წლით შეიძლება 3 წლითაც რომ მოეხერხებინათ ამ ადამიანების ხელფასების გაზრდა და ეს არის უბრალოდ CGUT ეს არის დასჭის მცდელობა და ეს არის დასაქმებულებისთვის დანახება რომ ახლა მე განახევთ ვინ არის აქ უფროსი მაგრამ აქ საქმე არ არის არც ფინანსებში არც გავლენებში არც ძალაუფლებაში აქ უკვე დასაქმებულები ამ პროცესს აღიქვამენ როგორც ღირსების საკითხად რა. იმიტომ რომ პროცესი ისეთი ესე ვთქვა, ცუდი მეთოდებით წარიმართა და ბორჯომის ადმინისტრაციის მხრიდან რომ ეს გადაიქცა ღირსების თემად და იმედი მაქვს, ვიცით ის იმედი მაქვს, რომ დარწმუნდეთ კი ამას და დარწმუნებული ვარ შეთანხმება შეიძლება და იმედი მაქვს აი ეს ბორჯომის ადმინისტრაციის კეთილგონიერების ეს პროცესი მაინც დასრულდება და დასრულდება ისე როგორც დასაქმებულები ითხოვენ. სხვა გზა არ არსებობს უბრალოდ. გამოცავალია, აი, სხვანაირად არ შეიძლება პროცესი. და ეს არ უნდა ჩაითვალოს, რომ ამ პროცესში ფლობესი არ უნდა იყოს, რომ გამარჯვეს დასაქმებულებმა და ამათ არის მაგალითად ერთი მხარე გამარჯვებული, მეორე დამარცხებული. არა. ეს პროცესი უნდა იყოს შემდეგნაირად, რომ ურთიერთ შეთანხმებით მოხდა პროცესში პროცესიდან წარმატებით გამოსავლის ძებნა და ორივე მხარემ გამოიმარჯვა. მე წარმოვიდგინეთ ახლა თუ IDS ბორჯომს დასაქმებულები ეყოლება თმაყოფილი და ღირსეულად დასაქმებულები, ესენი უფრო პროდუქტიულები იქნებიან, უფრო მეტ პროდუქტს და უფრო ხარჯსგან პროდუქტს შექმნიან. ამ ყველაფერს ფიქრობ ჭირდება გაცნობიერება, ფიქრობ რომ ეს ადამიანები IDS ბორჯომის ხელმძღვანელობას გუიწყვის ვერაცნობიერებენ ამას, მაგრამ გარკვეულ სახის წენა აქვს როგორ ჩანს, გარკვეულ სახის ბოღმა აქვს, რომ ეს როგორ გაგვიბედეს რა ამ ადამიანს, მე ეს როგორ შეძლეს, ან როგორ გააკეთეს. არ არის ეს, არც საწენი არ არის, აქამდეც არ მივიდოდა საქმე ყველაფერი რომ ამ ადამიანების ინტერესები ადმინისტრაციის ცალკეულ რგოლებს, ყველაზე არ არის დაუბარია, ცალკეულ რგოლებს რომ გაითვალისწინებს, ან ინფორმაცია მიეწოდებინა და სწორი ინფორმაცია ყოფილიყო. ამაზე არ საუბარი და აქედან გამომდინარე ფიქრობ რომ შეთანხმება შედგება რომელიც წარადგება ორივე მხარეს და თითოეულ მათგანი და ჩვენს პროკავშირები ზათვას მოლაპარაკებისთვის ოთეს მოლაპარაკება უნდა იყოს შედეგზე ორიენტირებული და არა მოლაპარაკებისთვის. გიორგი, როდის დაიწყო თქვენსა და ბორჯომის მუშებს შორის ურთიერთობა? როგორც მაქვს ინფორმაცია პირველად იყო პროკავშირის ორგანიზაციის დაფუძნების შესახებ IDS ბორჯომს IDS ბორჯომის დირექტორს ორ მილიონის ორთიერთობას მიმართეთ. თუმცა იმას კიდევ წინ უძღოდა წელზე მეტი ხანი საუბრად ამ ორგანიზაციის საორგანიზაციო საკითხების მოგვარება. როგორ დაიწყო ურთიერთობა და როგორ მოვიდა დღემდე ეს პროცესები, რამაც ასეთ კომუნიკაციის გაწყვეტა გამოიწვია და ვერ ხერხდება თქვენსა და IDS ბორჯომის პირისპირ ერთმანეთთან დაჯდება და ამ საკითხების მოგვარებაზე შეიძლება. ეს პროცესი დაიწყო, მე გეთახმებით, 1 წლის წინ და მე როგორც დარგის თავმჯდომარე, ასევე ვარ ორგანიზერი და ჩემი წოდნით და პროფესიული წოდნით და უნარებით ჩემი ძლიერ დასაქმებული ორგანიზება და მე წოდნა და უნარები დასაქმებულებთან ერთად გამოვიყენე იმისთვის, რომ ეს ორგანიზება ყოფილიყო და ეს ორგანიზება შეეხება დასაქმებულთა შრომითი უფლებებისთვის ბრძოლას და დაცვას, იქ სადაც საჭიროა, ნუ დაცვას ასე ვთქვა და საჭიროა ბრძოლასაც. ერთი წლის განმავლობაში მოახერხეთ ეს ყველაფერი, შემდეგ შეიქმნა პირველად პროფესიული ორგანიზაცია კანდოლის შესაბამისად, არჩეული იქნა კომიტეტი, არჩეული იქნა თავმჯდომარე და დაიწყეთ ურთიერთობა ბორჯომის ადმინისტრაციასთან. პირველი შეხვედრები და ბევრი უამრავი შეხვედრა ძალიან თბილად კონსტრუქციულ გარემოში და საქმიან გარემოში წარიმართა. თუმცა ბოლოს აი ვერ ვაცნობიერებს იმართლა რომ ვიცით რატომ გახდნენ ესე რადიკალურად, რატომ შეიცვალნენ რაც გარკვეულ სახის ბრალდებებით წამომიყენეს. ეხა არც ყველა აცნობიერებს რომ ეს ბრალდებებია რეალობას არ შეესაბამება, თუმცა კარგით დავანებოთ ციფაზე ვარ, გზის გადამკეტვით, სამართალ დამღვევით, რავი, კრიმინალის თავთ ყველა მე ჩემ თავზე პრობლემა არ მაქვს. უბრალოდ მე ეს მაოცებს რომ როგორ მოხდა ასეთი ასე უცებ ცვლილება და
მე ვფიქრობდი ამ საკითხთან დაკავშირებით რამოდენიმე დღე და თითქოს პასუხი გავეცით ჩემთვის და რეალურად რა არის. ისინი ვერაცნობიერებენ პროფკავშირის არსსა და მნიშვნელობას და ვერაცნობიერებენ თუ რას უნდა აკეთებდეს რეალურად პროფკავშირი. მათ მიაჩნიათ, რომ პროფკავშირმა ხელი უნდა შეუწყოს ადმინისტრაციას, რაც გარკვეულ საქმეების განხორციელებაში. კი ბატონო, ჩვენი ინტერესი ხელი შეშლა კი არ არის, მაგრამ ჩემი უპირველესი ინტერესია დასაქმებულთა ინტერესების დაცვა და წარმომადგენლობა. და თუ დასაქმებულისთვის მიუღებელია პირობითად 600 ლარი ხელფასი და ისიც 800 ლარს და დასაქმებულმა მე როგორ უნდა მითხრას, თუ გინდა თუ არა 600 ლარზე დამთავრდეს, ხო? ეს ხო ლოგიკასთან აცდენილია და შესაბამისად მე მგონი ამას ფიქრობდნენ და ამას იაზრებდნენ, რომ არასწორად მინდა გითხრათ, რომ პროკოშვილის მოვალეობა იყო დამსახურებლისთვის ხელი შეეწყო დასახურებულებთან ურთიერთობაში, ხელფასზე, აი მაგალითად თუ დასახურებს არათქობდა რაღაც, მე უნდა დამერწმუნებინა დასახურებული, რომ იცი რა, შენ შეიძლება ეს რაღაც არ მოხდეს, მაგრამ ესე უნდა იყოს რა. და მე ხა ეს როგორ უნდა გავაკეთო? მე ამას ვერ გავაკეთებ, არცერთს დამიკეთებინა და არცერთს გავაკეთებ ამ შემთხვევაში. ეს დასაც აღქმაშია პრობლემა რა, პროკოშვილის არსა და მნიშვნელობაში. და ამის შემდეგ როგორ ჩანს მათ ჩათვალეს, რომ აი გიორგი დიასამიძეს ეს უნდა გაეკეთებინა და არ გააკეთა და მაშინ ხა ვთქვათ, რომ ეს საკუთარ პიარზე ფიქრობს, რომ ეს ადამიანი კრიმინალია, ძებს გიკეტავს, ჩვენი თანამშრომლის უსაფრთხოებაზე არ ზრუნავს და როგორ ჩანს ამან გამოიწვია ეს ცვლილება და ხა გეუბნებით, რომ კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ეს არის პროკავშირის არსა და მიზნების არასწორი აღქმა. მე ფიქრობ, რომ ეს გაუგებრობები ყველაფერი ამან გამოიწვია. გასულაც არ ვადანაშაულებ ჩემს თავს ამაში, პირიქით მოხარული ვარ, რომ მსგავს დამსახურებას ადმინისტრაციის წარმომადგენლებს მირჩევნია, რომ არ ვუყვარდე და ვეზიზღებოდე, ვიდრე ვუყვარდე. ასე რომ მე ჩემთვის მნიშვნელოვანია მაფასებდნენ დასაქმებულები და მათ საქმეს ვაკეთებდი და არა ადმინისტრაციისას. გიორგი, დაგისვათ ბოლო კითხვას, მაინტერესებს ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ სამსახურში პროფკავშირული გაერთიანებების ჩამოყალიბებას დასაქმებულებისთვის და შემდეგი კი ბოლო კითხვა იქნება, რამოლოდინები გაქვთ ამ პროცესების მიმართება, მიმდინარე პროცესებთან მიმართებაში როგორ დასრულდება თქვენი აზრით პროცესი და რა არის თავარი მოვლენების გზა? და არის ის ნაბიჯი, რაც გადაჭრის ამ პრობლემას. ხო, მე ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი პროფესიული ორგანიზაციების ჩამოყალიბება ორგანიზაციებში, სხვადასხვა სამუშაო სივრცეებში, იმიტომ რომ ჩვენ ხომ ყველა მივიცით და ჩვენი მეგობრები არიან, ჩვენი მეზობლები, დედები, მამები, დები, ძმები, რომლებიც არიან დასაქმებულები და სამწუხაროდ ნებისმიერს კითხეთ და უამრავს გაუგია ეს სიტუაცია არ მოგწონს წადი. ხო? და აქედან გამომდინარე, პრობლემები რეალურად არის, პრობლემები რეალურად. ხო, არ გაითიშა ვიდეო. არა. აქედან გამომდინარე, პრობლემები დასაქმებულებს აქვს უამრავი და პროფესიი არის ის შესაძლებლობა, რომელიც აძლევს დასაქმებულებს იმის საშუალებას, რომ დაიცვან ერთმანეთი და თუ ეს ადამიანები დასაქმებულები არ დაიცავენ ერთმანეთს, პროფესიი ხო არ ვარ მე, ან ვინმე თქვენ თალკი აღებული. პროფესიი ეს არის დასაქმებულთა ერთობა და გაერთიანება. და თქვენის შემდეგ პროფესიი და თუ ისინი არ დაიცავენ ერთმანეთს, ძაც დასაქმებელი დაიცავს, არც შეიძლება კანონმა დაიცავს იქიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს კანონები, მაგრამ ამ სახსრულებაში გვაქვს პრობლემა, ხდებით? და თუ ჩვენ ამ კანონს არ გამოვიყენებთ, ეს კანონი ფუძეზე დაწერილი რჩება. იმისთვის რომ კანონი გამოიყენოთ, ჭირდება იურისტი, იმისთვის რომ იურისტი დაიქირო, ამისთვის ჭირდება ფინანსები. და ახლა დასაქმებულს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თვითონ თემდე ხელფასი უნდა იყოს და ახლა იურისტი დაიქირავს თავის შრომით უფლების დასაცავს. ყოველ პროფესიი აძლევს იმის შესაძლებლობას, ხავდეს იურისტი, ხავდეს კონდეს გარკვეულ სახის ფინანსები იმისთვის, რომ შეძლოს გარკვეულ სახის ორგანიზება. და ეს ყველაფერი უსასყიდლოა, ხო, რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია პროფესიების არსებობა და ისეთ პროფესიების, რომელიც დაიცავს მათ უფლებებს და ხშირად პროფესიებსაც აქვს გარკვეულ სახის ნეგატიური დამოკიდებულება დასაქმებულებს პროფესიების მიმართ, იმიტომ რომ ასოცირება ხდება იმ საბჭოთა კავშირის დროინდელ პროფესიებთან. ხშირად ვისაც დასაქმებულებს როდესაც საფრთხეობები ხოლმე პროფესიებზე, მე უგდებიან, რომ აი ეს საგზურები პუწიოკები იქნება. ვერაცნობიერებენ, რომ ის საბჭოთა კავშირის დროინდელ პროფესიებში სხვა პროფესიები იყო და რეალურად გარკვეულ სახის პრობლემებს დღეს გვიქმნის. ეხლა პროფესიები არ შეიძლება იყოს პოლიტიკური ორგანიზაცია, რა შუაშია პუწიოკები და ფავები და ტაფების ჩუქება, ხო? აქ თავარია, რომ დასაქმებულთა შრომით უფლებები იყოს დაცული, მათ შრომით სოციალური მდგომარეობა იყოს განვითარებული და
პროკოშის ფუნქცია სწორედ ეს არის და ახლა დასახელოს რომ 500 ლარი აქვს და გაუხდება პირავით 1500. შედეგ პროკოშმა კი უნდა შესთავაზოს სად წავიდეს და როგორ წავიდეს. არამედ იმას აქვს იმის შესაძლებლობა ფინანსურად, რომ თვითონ აირჩიოს სად წავიდეს. ამიტომ აი საბჭოთა კავშირის დროინდელი გადმონაშთები საფუძვლად დღესაც უკვე აისახება ხოლმე ჩვენ საქმიანობაზე. მიწევს ხოლმე ძალიან დიდი დროით ახსნა დასახლებულებისთვის და ნუ მოკლედ ვახერხებთ ხოლმე ამ ორგანიზებას ხშირ შემთხვევაში და ეს ძალიან მახარებს. რაც შეეხება მიმდინარე პროცესებს და როგორ უნდა განვითარდეს და როგორ განვითარდება პროცესები, ერთადერთი განვითარება ამ პროცესებს აქვს გამარჯვება. გამარჯვება და შეთანხმება, ორი გამარჯვებას დავახმარდი ორივე მხარესაც. რა შეთანხმება გარდაუვალია. გამორჩული ამ ქარხანას არავინ გააჩერებს, არც არავინ გააჩერებინებს. ეხლა მე როგორც ქართველი და როგორც ქართველი და ამ ქვეყნის მოქალაქე, ვინც მომაყობთ იმ პროდუქციით, რასაც ბორჯომი აწარმოებს და ბორჯომის წყალი ქვია, ხო? ხა წარმოიდგინეთ, მე ავთანხმდები იმას, რომ დაუშვა ამ ქარხნის გაჩერება და სადღაც ეში წყლის დაღვრა. გამორჩულია, როცა გვაქვს რესურსი და გამოვიყენოთ, მაგრამ ეს რესურსი უნდა გადავანაწილოთ ასევე არ ვიძახი თანაბრად, არამედ სამართლიანად. როცა შენ დასაქმებული ყავს და 480 ლარს ააძლევ და დღეში, რა ვიცი, 14 და 12 საათს ამუშავე, თქო სამართლობის განცდა სწოვებს, ხდები თვითონ დასაქმებულში და სწორედ ამიტომ მოხდა ეს პროცესი. აქედან გამომდინარე, დარწმუნებული ვარ, ეს დროის ფაქტორია, შეთანხმება აუცილებლად იქნება, სხვაზე არ იქნება უბრალოდ ადმინისტრაციაში, შეთანხმება გარდაუვალია, შეთანხმება აუცილებლად იქნება. ჩვენ გავუძლებთ, ვიბრძოლებთ რისკოული შრომის წარმოებებისთვის და ეს ბრძოლა უკვე თვითონ რისკების საკითხიც არის და აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიბრძოლებთ ამას და გავიმარჯვებთ აუცილებლად ყველა ერთად, მე არ ვარ უფრო დასაქმებული. იმედი აქვს რომ აიგოს ბორჯომის ადმინისტრაციაც მიიღოს ნულ გადაწყვეტილებას და ისიც გამარჯვებული გამო ამ პოზიციაზე. მადლობა გიორგი. ჩვენ საყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ IDS ბორჯომის ჩამოსხმული ქარხნებში დასაქმებული მუშების გაფიცვის შესახებ და მათი მოთხოვნების შესახებ. ამ თემაზე საუბრობთ კი ჩვენთან იმყოფებოდა აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე ბატონი გიორგი დეასამიძე. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმრებისთვის. ჩვენ საყურებელს კი შევახსენებ, რომ IDS ბორჯომის პოზიციების შესახებ შეგვიძლია ეგზეთ სტატია წაიკითხოთ სამხრეთის კავშირის ვებგვერდზე. მაყურებელს კი დავამშვიდობები, მადლობა ყურადღებისთვის.